ფუტას 30000 ჩვენი მოქალაქეს აქვს დოლარის კრედიტი საქართველოში. ეს არის ოფიციალური ციფრი. ფაქტმეტრის დასკვნით მიხეილ მაჭავარიანის ეს განცხადება არის სიმართლე. ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში საშუალოდ 1.73 მიასედიდან 1.76 მიასედის ფარგლებში მერყეობდა. ნოემბრის ბოლოს ლარმა გაუფასურება დაიწყო და ის დაახლოებით 7%-ით გაუფასურდა. ლარის გაუფასურების ტენდენცია 2015 წლის იანვარ-თებერვალში გაგრძელდა. 25 თებერვლის დგომარეობით კი ეროვნული ვალუტის ოფიციალურმა გაცვლითმა კურსმა დოლართან მიმართებაში 2.26 მიასედი ლარი შეადგინა. ამ მომენტისათვის ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.18 მიასედს შეადგენს. მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელსაც ცესხი დოლარში აქვს, ხოლო შემოსავალი ლარში, ლარის გაუფასურება ცესხს უძვირებს. მაგალითად, თუ მომხმარებელს ბანკში ყოველთვიურად 100 დოლარი შეაქვს, მის შესაძენად ვალუტის გაუფასურებამდე მას დაახლოებით 176 ლარი სჭირდებოდა. დღეს კი იმავე ოდენობის დოლარის შესაძენად 218 ლარია საჭირო. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2014 წლის ბოლოსთვის ეროვნულ ვალუტაზე გაცემულმა სესხების რაოდენობა 11.793 მილიონი ლარი შეადგინა. რეზიდენტების მიერ უცხოურ ვალუტაში აღებული სესხების მოცულობა კი 7.47 მილიონი ლარი იყო, რაც სესხების 60%-ია. უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების 42% ფიზიკურ პირებზე გაცემულ სესხებს წარმოადგენს. უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მაჩვენებელი მოიცავს როგორც დოლარში, ასევე ევროში და სხვა ვალუტაში გაცემულ სესხებს. ჩვენ ეროვნული ბანკის მონაცემებზე დაყნობით დაახლოებით გამოვთვალეთ, თუ საქართველოს რამდენ მოქალაქეს ჰქონდა სესხი უცხოურ ვალუტაში. ამისათვის 2014 წელს გაცემულ საკრედიტო ხელშეკრულებებთან ერთად დავაჯამეთ 2012 და 2013 წლებში გაცემული ის საკრედიტო ხელშეკრულებები, რომელთა რაოდენობაც აღემატებოდა 5000 ლარს. იმის გათვალისწინებით, რომ უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების 97% საქართველოს რეზიდენტებზე მოდიოდა, დავასკვენით, რომ მოქმედი საკრედიტო ხელშეკრულების 90%-ზე მეტი საქართველოს მოქალაქეს კებზია გაცემული, რაც 500000 საჭარბებს. ქვეყანაში შექმნილი სავალუტო კრიზისის ფონზე კომერციულმა ბანკებმა მომხმარებლებს, რომელთა ცესხი დოლარში აქვთ აღებული, ცესხის გრაფიკის გახანგრძლივება შესთავაზეს. ეს გადაწყვეტილება კომერციულმა ბანკებმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან 25 თებერვალს გამართული შეხვედრის შემდეგ მიიღეს. როგორც ვნახეთ, 2014 წლის 1 დეკემბრისათვის საქართველოს რეზიდენტებზე გაცემული სასესხო ხელშეკრულებების რაოდენობა 500000 ნამდვილად აჭარბებდა. შესაბამისად, დეპუტატის პათოსი, რომ ლარის გაუფასურება მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს სესხი გაუძვირა და მდგომარეობა გაართულა, სიმართლეა.